Михаил Саакашвили, ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და სასიცოცხლო მაჩვენებლები რჩება ნორმის ფარგლებში. ის არ საჭიროებს რეანიმაციულ განყოფილებაში გადაყვანას, აღნიშნული შესახებ ვივამედის დირექტორმა განაცხადა. შეგახსენებთ, რომ მანამდე სააკაშვილმა მოითხოვა რეანიმაციაში გადაყვანა, რის სანაცვლოდაც დათანხმდებოდა პარენტერალური კვებას. დილიდან მსჯავრდებული პრეზიდენტი დედამ მოინახულა და თქვა, რომ მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდა. Იყო მოთხოვნა, რომ მკურნალობა გაგრძელდებოდა, თანახმა იქნებოდა მკურნალობაზე, თუ ის იქნებოდა რეანიმაციურ განყოფილებაში. ჩვენ ამაზე პრობლემა არ აგვაქვს. ჩვენ ყოველთვის გამოვდივართ პაციენტის ინტერესებიდან. თუ პაციენტს სურს, რომ ეს მკურნალობა გააგრძელოს რეანიმაციურ განყოფილებაში, მიუხედავად იმისა, რომ პარამეტრები არ შეესაბამება კრიტიკულ დეპარტამენტში ყოფნას, ჩვენ ამაზე თანახმა ვართ. ეს მინდა გაიგოთ ძალიან კარგად და გააგებინოთ ყველას. ჩვენთვის არ არის პრობლემა იმყოფება ის რეანიმაციაში თუ იმყოფება ინტენსიურ პალატაში. მთავარია ჩვენთვის, რომ პაციენტის მდგომარეობა გაუმჯობესდეს, დაგვთანხმდეს მკურნალობაზე და მიიღოს ის შესაბამისი მკურნალობა.